დედა მარინა და ნათიას იძე დათო დის შვილები და უახლოესი ნათესავები იუწყებიან, რომ გარდაიცვალა დათო რაჟდინიძე კოხრეიძე. მანა 7:23 და 24 ივლის დაკრძალვა სამშაბათს 25 ივლის 15 საათზე დიდი ჯიხაიში. უახლოესი მეზობლები მწუხარებას გამოთქვამენ დათო კოხრეიძის გარდაცვალების გამო და სამძიმარს უცხადებენ დამწუხრებულ ოჯახს. მეუღლე ლამარა, შვილები კლარა, ეკა, მზია, ციცო, მურთაზი, სიძეები, იუზა ჯულაყიძე, ლერიკო კაია, შვილიშვილები, შვილთაშვილები, დედმამიშვილები, დისშვილები, ძმისშვილები იუწყებიან, რომ გარდაიცვალა ვალიკო გოგიშვილი. მანა 7:24 ივლის დაკრძალვა სამშაბათს 25 ივლის 3 საათზე, აბაშა, 1 მაისი. ლია ბუაძე ოჯახით იუწყება, რომ გარდაიცვალა ვალიკო გოგიშვილი და თანაუგრძნობს განსვენებულის ოჯახს. ავთო და დათო კოპალეიშვილები ოჯახებით დიდი გულის ტკივილით იუწყებიან ვალიკო გოგიშვილის გარდაცვალებას და თანაუგრძნობენ დამწუხრებულ ოჯახს. 1 მაისში მცხოვრები მეზობლები გულის ტკივილს გამოთქვამენ ვალიკო გოგიშვილის გარდაცვალების გამო და თანაუგრძნობენ ოჯახს. შვილები შორენა და თამაზ ახობაძეები, შვილიშვილები მადონა და ლევან შალამბერიძეები იუწყებიან, რომ გარდაიცვალა ნაზიკო შენგელია ახობაძე. დაკრძალვა სამშაბათს 25 ივლის 2 საათზე, მეორე ნინოა კუთხე. მეორე ნინოა კუთხის მეზობლები გულის ტკივილს გამოთქვამენ ნაზიკო ახობაძის გარდაცვალების გამო. დედა თათუშა, მეუღლე მარინა ფოცხვერია, შვილი თათია, დები გულიკო და იზო, სიძეები როლანდი შალამბერიძე, გენო მიქაძე, დისშვილები, ბიძაშვილები, მამიდაშვილები, სიდედრი, სიმამრი, ცოლისა და უახლოესი ნათესავები ოჯახებით იუწყებიან ივერი შალვასძე ხაჟალიას გარდაცვალებას. პანაშვიდი ორშაბათს 24 ივლის, დაკრძალვა სამშაბათს 25 ივლის 3 საათზე, სამტრედია, წერეთლის ქუჩა ნომერი 139. მეუღლე გალინა, შვილები თემური და ვალერიანე იუწყებიან, რომ გარდაიცვალა გურამი ვარლამისძე ნიკოლეიშვილი. პანაშვიდი ორშაბათს, დაკრძალვა სამშაბათს 25 ივლის 3 საათზე, სოფელი კორმაღალი. იონა ბერეკაშვილის გახსენება. უშენობის 9 წელი გავიდა ჩვენო კეთილო მსრუნველო მეუღლევ მამავ და ბაბუავ. გწამდეს შენ სახელს დავიწყება არ უწერია. ღმერთმა ნათელში გამყოფოს, ჩვენ კი ყოველთვის თბილად მოგიგონებთ. შენი ოჯახი.